יעשו כך את זה במימד שנייה. גניאלור מוסיקוסט, גניאלור דיריג'רת. ამ სიტყვას შეიძლება თქვათ, მაგრამ ჯასოქს ნამდვილად მოერგება, იმიტომ რომ მე მას კარგად ვიცნობდი, თელმა მისმა შემოქმედებამ თითქმის შემთხვევით გაიგინა და იმდენი რამ გააკეთა საერთოდ მუსიკისათვის, ქართული მუსიკასთვის, მუსიკისათვის, საქართველოსათვის, რომ მას არ შეიძლება ესე მაღალი შეფასება არ მიცეთ. ჯასოქახიძე უნიჭიერესი კაცი. უნიჭიერესი, ჯერ როგორი დირიჟორი, მე მახსოვს UNESCO-ში გახდით მაშინ კომისიაში მუშაობდი UNESCO-ს კომისიაში და ჯანსკოვმა გამართა სოლო კონცერტი პარიზში და UNESCO-ს მთელი შემადგენლობა იჩვენი კომისიის შემადგენლობა დაესწრო. აღფრთოვანებული იყვნენ, მათ ჩამოთვალეს შეიძლება სოფლიო სამეულშიც ან ხუთეულში მაინც შევიყვანოთ თქვენს. იმდენად მნიშვნელოვანი, იმდენად დიდი მოწონება ხვდა მასილად. მე სვადაც საგარს არ ყოფილვარ, ყველგან მისი სახელი მხდებოდა. ყველა იცნობდა, ძალიან აღიარებული კაცი იყო. მე ვთხარი, ჯანსუხ, მე რაც გავიგე უცხოეთში შენზე, ცოტა რაღაცას მოუყვები ტელევიზიით, მე ვთხარი, გამოვა. ამის წინამდე იყო, ხო? არა, საჭიროა, მე ვთქვა. და ბატონო აზურ, რამდენი შემოთავაზება ჰქონდა მას, რომ დარჩენილიყო სოფლის ნებისმიერ ქვეყანაში, მაგრამ ის იყო საოცარი პატრიოტი და საოცარი მოყვარული თავისი ქვეყნის. ის არ დარჩებოდა არაფრით, იმიტომ რომ აქ იყო დაბადებული, გაზრდილი და თავისი ქვეყანა იყო მისთვის აი სიცოცხლის ელექსირი. საქართველოს გარეშე ჯანსუხს არ შეეძლო. მე რამდენჯერმე მეუბნებოდა რომ გავა, რამდენიმე კვირა ერთი სული მაქვს როდის შემოვალ საქართველოში და როდის ნახავ ჩემებსო, იმიტომ რომ ჯანსუღი მართლაც დიდი ქართველი იყო, დიდი პიროვნება იყო. და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ მართლა ძალიან სიმბოლურია, რომ დღევანდელ დღეს არის მისი დაბადების დღე. ყოველთვის რაღაცა იჩრდილება ხოლმე, აი ეს ფაქტი, იმიტომ რომ მაინც საქართველოს დამოუკიდებლობის დღე აღინიშნება. თუმცა ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ფურცელი და არაერთი ალბათ ბატონ ჯანსუღის შემოქმედებასთან არის დაკავშირებული. აი დღეს ჩვენ სტუმრად გვეწვია ანსამბლი რუსთავი, სულ რამდენიმე ხნის წინ განხორციელდა შესანიშნავი პროექტი ბატონმა ვახტანგ კახიძემ განახორციელა, ჯანსუღ კახიძის კინო მუსიკა და მისი ძალიან პოპულარული სიმღერები, რომელიც ხალხმა გაითავისა და როგორც ხალხური აი ესე სრულდება ეს სიმღერები. პირველი იქნება ალბათ მისი ერთ-ერთი ადრეული სიმღერა გაზაფხული და ეს დაკავშირებულია ლეგენდარულ ანსაბ შვიდკაცასთან. აი ამასთან დაკავშირებით ალბათ 2-3 წელი მე მახსოვს მე ამ სიმღერის წარმოშობის პერიოდი. ჯანსუღი მაშინ მეორე თუ მესამე კურსზე გახდათ კონსერვატორიაში საგუნდო სადირიჟორზე სწავლობდა, როცა შვიდკაცა ჩამოაყალიბა და მე მოწმე ვიყავი ამ შვიდკაცის უდიდესი წარმატებისა მოსკოვში მსოფლიოს სტუდენტთა ახალგაზრდობის ფესტივალზე, მეექვსე ფესტივალზე თუ არ ვცდები, მან უდიდესი აღიარება მოიპოვა, უდიდესი აღიარება და სწორედ აი იმ პერიოდში აქვს ჯანოს შექმნილი რამდენიმე საკუთარი სიმღერა, ერთ-ერთი მათ შორის გახლავს გაზაფხული, რომელსაც სადაც მღეროდნენ მისი ლეგენდარული შვიდკაცა და ძალიან დიდი წარმატება ჰქონდა. და სწორედ პირველად გავიდა ასეთ ფართო ასპარეზზე ქართული ხალხური სიმღერა, ეს იყო ანსამბლ შვიდკაცას დიდი დამსახურება, გასაკვირველია ბატონი ჯანსუღი. ისეთ რა არასოდეს მანამდე უცხოეთში ქართული სიმღერა არ გასულა ინდონეზე, რაც ჯანსუღ კახიძემ გაიტანა. პირველი იყო შვიდკაცა, ვინც გაყვალა გზა, თუ შეიძლება ასე ვთქვა, სოფლიოს ქვეყნებში და მას შემდეგ ამ მის გაყვალულ გზაზე დავდივართ ყველა ანსამბლები. ყველა არ ნურავინო იტყვის რომ ვინმე თავისი ინიციატივით გავიდა, არა, ჯანსუღ კახიძე იყო პირველი და შემდეგ მის ნაკვალევზე მიდივართ ყველა ამისთვისაც დიდი მადლობა მას. ახლა კი ვთხოვმე ანსამბლ რუსთავს, რომელიც აი ახლა ჩვენ პავილიონშია უკვე და შეასრულებენ ისინი ამ სიმღერას. Dil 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 d
Dildila de la, Kasafula, Buchizia, Stamsitonevs, Nazia, Chesalfenat, Coco, Varsas, Eschinuli, Gaugia, Dildila de la, Dildila de la, Christo tempseci tu vedi, tria lebe, sria lebe, ishe neber malala budes, tacharian da galobe, cik, gu, ishe neber malala budes, tacharian da galobe, dildila de la, Αποδισμένεια, άρα εκτιμισμένη έχα. Τσουέντταν, τσουέντιμ κοπεπίτεχα, Ρουσταβέλης Κάμζιρσε. Πατνο Ανζόρ. Πατνο Ιντιάνο Κάχιτζε, ο ούτητεσι τυριζόρητα, μισή προπέσια ρασακορήλτα, η γητουλίδαρον πυροδεξής ο τυριζόρη, μαγραμ, άρα να κλέπ νησνολοβάνη. Σεμσρούλεμπελ Μομχεράλη, τα ΑΣΕΒΕ, Σεσανιστάβη, μουσική αυτόρη. Τούντ, Τουιτών, Αρτουλίδα, Τάβεστα, κομπόζιτορα, τα οπτε σαμποκταρόμ, εσύ ο μισή χόβιτα, ισχό βρότ, μουσική αυτόρη, τα αρά, τα ω τσιπέρεπ αυτόρη, τα αρά κομπόζιτορη. Έτσι, μόνο κομπόζιτορε, χουέλα ζε τη διαγιαρέμπα, ρωτσά, χάλχη μισή μουγέρα, αϊτάτσα, τα τίτλε χαλχούσι γαδεύα, σε τη βενέρεμπα τσιλάτα, α τον ρεζόλα γιτζε. Είπα σκέφτεται σπιτζίνα που είναι να ζει στο ταμιλό ρόβο τα σπέδινα γραμμ. Τι αν σου κάθεται σήμερα δει, καν σάκου τρέπει και εγώ χαλκμα. Ήταν και αν πούμε δαρό με άρα ο κομποζιτόριο, και μη χόβια και μη κατάτσεβα ο μαγράβα, να χέτρα σήμερα δει ασέκνεται. Αν ογόρει κοινό μουσικά. Κάτ, δίριζορ, στρώμελιτ, μόδι του κάτ πυρδά πυρδό, αρτσέτ καρτολ σαργύρ σεβία, ασέτη τίτι πατήρο, λάσκαλα. Σεζόνις γάχσνας τα τάχουρας και αν σου κάχιζες ερτάδερτς αβαλεύτα τα ήτχοδα μας δε και αν σου κάχιζες χσνίδα σεζόνς τα χουράδα. Ασε η όλη άραρη αν δόνεζε καβίδες καρτουέλη κάτσι καρτουέλη διριζόρι τα αέμ δόνεις διριζόρι είσαι έτσι συμβέρευς έρτα νομέλης χαλφμα σέι παρά νομέλης χαλφμα κουλτάν αχλός μήταν. Τα σας υπέρω και μου χωρίς τσάλια μνησνολουβάνη φουρτσέλη τσάτσερα και αν σου κάχιζες. Σωρέτ σα κομποζιτόρο σε μοκμετεβά. Τα ρόγκορτ σέμ σρουλεμπέλ, μου μγεράλη σέμ σρουλεμπέλ, στρούλιατ, ουνικάλουρι, φαινομενάλουρι, με τα μαμά και με τσιλιά αυτοά. Έτσι, με μασταν μπερτζερ μη μγεριά, τα τζανσούγε ρόγκορτ ουνικι ρεσικάτσι είπω. Άρα μάρτο διριζόρι, ρόγκορτ κομποζιτόρι, ρόγκορτ μου μγεράλη, ρόγκορτ μου τσεκουάβε, μπερ μάρτσι στον τζάνο αρατσιόλευρο για τσεκουάβε, τα χαλκουρσέν τσεκουέψ, αρατσιόλευρο. Τα γουρσά μα σούτα, σε σαν ισναβά. Σε κο ουνικι ρεσάι, πέλα περί, εσύ κο ουνικαλούρι, ουνικαλούρι, νίκι ερικάτσι. Ρατσι έρχεπα, μη σαν σεμσούλευρε, σαν σεμσούλευρο χελώνευα, τάβησε σιμγερεψ, Τιτών ασούλευτα όλα ζε κάργατ. Με άρα έρθαλ κόπιλου αρμάσταν πιλμσίτς ραντεντζέρμα με μητσού ασούλευτα έρθαν έρθαν μεγάλη τα τα ισέρεκη λεβί ρόαρι. Είμαστε ισέρεκη λεψί ρο μουσικέ βία. Ήξου τσένι τα Ρουσταβίς τα πήρα τα τσέμι σε ασούλευτα τα έτσι. Κι αν σου κάχιτζε με τα τσούμπερ κολβαία γέριου αρτά. Οι βάλευες δάρι και βάρι σε σπόμεντι. Εσύ είχα μάρτλα τσάσταουλη, ρογόν μάξο σούκορ κουαστάουλη τα σύμβερα στρώμ, μάσταουλα ρογόν να γουέμβερα μήθρα άχλα ο σένεβουρατ μου τσάχρι, είχα ιμπροϊζατσία γάκεται ο. Εσύ άμα σνούδα έγνω να βιτσέμνω τεύς γάκεται ιμπροϊζατσία, ότι εκεί μόμ χρέ, είχα στόρε τα τάβης πάλι μάνερης, τάβης πάλι σύμβερης, τάβης πάλι ιμπροϊζατσίες. Στόρε τα είσαι είχα μία τσινά μας καρτούλη χαλκούρη σύμβερης, όλα ζε δίτ.
აღიარებად ყველაზე დიდ ფასეულობად და სხვათა შორის ჯანსუ კახიძემ რომ ხალხური სიმღერები იცოდა ბევრმა არ იცის ისე თვითონ ფოლკლორისტებმაც კი ის იყო უნიკალური მომღერალი ხალხური სიმღერების იშვიათი შემსრულებელი და მწოდნე მწოდნე მეგრული სიმღერებია მიყვედა ყოლია ხვიტიასგან ვისწავლეო იყო ნიკოლოზ ხვიტი არაჩოლებრი პიროვნება მართლაც მაგრამ მერე რომ გაუგე გემო ამ სიმღერებს მერე კიდე გავაღრმავდა უთვალავი სიმღერა იცოდა როგორც მეგრული უდიდეს სიმღერებს პატივისცემდა ხალხურ ამას გურულ სიმღერებს თვითონ ამ პოლიფონია მისთვის ესეთი გამორჩეული შემსრულებელი რომ იყო თავისი სიმღერების და არა მარტო თავისი მე ვიტყვი ალბათ ყველა მაინც სიფთხილით ეკიდება მისი სიმღერის შესრულებას მიუხედავად იმისა რომ ხალხი მე კიდევ ერთხელ ვამბობ რომ აღიარებულია და როგორც ხალხური უკვე ისე არის ხალხი შეთვისებული აი მე ვიცი რომ აი როდესაც ეს პროექტი მზადდებოდა ბატონმა ვახტანგმა საგულდაგულოდ შეარჩია შემსრულებლები აქ მონაწილეობა მიიღეს ქალბატონმა ეკა მამალაძემ ქალბატონ ნანი ბრეგვაძემ თავად ვახტანგმა მისმა შვილმა ნატო კახიძემ და მან არჩევანი გააკეთა ანსამბლ რუსთავზე და მე მინდა აი ამ ანსამბლის კიდევ ერთხელ საქებრად ვთქვა რომ არაჩვეულებრივად შეასრულეს ჯანსუ კახიძის სიმღერები და ეხლა მე ვთხოვ ალბათ კვარტეტი წარმოგვიდგება ეხლა ამ ანსამბლიდან და თო ვთხოვ რომ გიტარა აიღოს ხელში და ერთი მშვენიერი სიმღერა ჯანსუ კახიძის ნათლია კინოფილმიდან რაჭა ჩემი სიყვარული შესრულდება ეხლა სანამ დათო დაიწყებ სიმღერას მანამდე მოგახსენებთ რომ ჯანსუ კახიძე ღეროდა არა მარტო იშვიათად მას უდიდეს მის ჰქონდა დიაპაზონი 20 პირველ ხმას გეროდა კრენი ჰქონდა 20 კრემანჭული შეეძლო და ბანს გეროდა ხასანბეგურაში ჩაწერილია მაგის ბანი ესე იგი მართლაც უნიკალური მომღერალი იყო და ხას უსვა მერთ რამეს ჯანსუ კახიძეზე უკეთესად მის სიმღერას ვერავინ ვერ მღეროდა. ვერც ვერავინ ვერასოდეს ვერ იმღერებს. იმხელა გძრობა, იმხელა გული აქვს ჩადებული, შეგინდა ისეთი სისხლის მიერია მისი და გულიდან ამოხეთქილი. ყველა ფრაზა რო უკეთესად ვერავინ ვერ მღეროს. ახლა მოусმინოთ ჩვენ ბიჭებს. მოусმინოთ ჩვენ ბიჭებს და მე მგონი არჩევანი გაკეთდა ასეთი რომ შესრულდეს სიმღერა კინოფილმიდან რაჭა ჩემი სიყვარული. შენ გაგეძებ ნილათუ ვინდია ალა დავარგულში ცაცხლი მილთია ექიმობას თუ გამიწელა მადლია დაილოცო შენი სოფლის რა სარგმელთან ვიღინო რას გიშლი ამას საფთხო შესნახვას ნუ გამიშლი სილამაზეც ქერით როდი გაცუდება გარდი ნუ გაქს აუგი არა დამცნე Credit to the Ramatu Hef soon Dami Hode Tawada. სამძიმა დავადა მიაქიმე მოდის სანახავადა ავად მოყფი ვერ მორჩება დავადა მიაქიმე მოდის სანახავადა
ჩემს ეზოში გაიარემანია დაივოცო შენი სოფლის მაღლია ჩემს ოდიში რჩები Oh.